если мы вам хрен. Только не локтями. Что ж такое? Тихо. Михаил, с аэропорта. Შეძახილები ისმის. Да хедавт, რომ ვარდით დახვდნენ ბორისპოლის აეროპორტში. Ასევე იმ ადამიანებს შორის, ვინც მიხეილ სააკაშვილს აეროპორტში დახვდა, იმყოფება ცნობილი დისიდენტი და რადას ყოფილი დეპუტატი სტეპან ხმარა. Ჩვენ პირდაპირ სიგნალს ვიღებთ ახლა ბორისპოლის აეროპორტიდან, თუმცა იქ ხალხმრავლობაა და ამიტომ ტექნიკური ხარვესი შეიძლება იყოს მცირე. Макрам.